თიბისი ბანკის თემა ანაკლიის პორტს რომ დაუკავშირდებოდა რთული გამოსაცნობი არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერი მათს კავშირს უარყოფს და მამუკა ბახტაძე გერმანიიდან გვითვლის, რომ სპეკულაციები შეწყდეს და მისივე თქმით ღრმაწყლოვანი პორტი საქართველოს აუცილებლად ექნება. Ამ კომენტარის შემდეგ ალბათ ბევრი კითხვის დაბრუნება შეიძლებოდა პრემიერთან, მაგრამ კომენტარად გვაქვს ის, რაც გვაქვს და ისიც ფაქტია, რომ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ დაწყებულმა გამოძიებამ ანაკლიის პორტის მშენებლობის მიმართ ეჭვებიც გააჩინა. თავად მამუკა ხაზარაძეც ამბობს, რომ მის წინააღმდეგ გამოძიება, რომელიც 10-11 წლის წინანდელ საქმეს უკავშირდება, სწორედ ანაკლიის პორტის მშენებლობის შეფერხებას ემსახურება, ამჯერად გამოძიებას უბრალოდ უნდა შევეშვათ და მაინც პორტის აშენების მნიშვნელობაზე გვინდა რომ აქცენტი გავაკეთოთ საქმე ენდილის ეთერში. Რამდენიმე დღის წინ ეკონომისტმა დაწერა სტატია ანაკლიის პორტთან დაკავშირებით, რომელიც კარნეგის ევროპული ინსტიტუტის ანალიტიკოსის თომას დევაალის მოსაზრებით მთავრდება თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება ჩინეთთან და ევროკავშირთან და ასევე ახალი ღრმაწყლოვანი პორტი აძლევს საქართველოს შესაძლებლობას შეცვალოს ევროკავშირის წევრი ქვეყნების დამოკიდებულება მის მიმართ და თავი დააღწიოს წარსულის პოსტსაბჭოთა მემკვიდრეობას. ეს თომას დევაალის სიტყვებია, რომელიც როგორც გითხარით ეკონომისტმა გამოაქვეყნა. სწორედ ამ მიმართულებით ვისაუბრებ თავად ანაკლიის პორტის მნიშვნელობაზე, მის საჭიროებაზე და შესაძლებლობაზე, რომელიც ამ პორტის ამოქმედების შემთხვევაში ქვეყანას გაუჩნდება. ჩვენ სტუმრებთან ერთად თორნიკე შურღულაია, პროფესორი, ამერიკათმცოდნე და თომას ჯეფერსონის კვლევის ცენტრის დამფუძნებელი და ზვია დაძინბაია, საერთაშორისო უსაფრთხოების სპეციალისტი ნატოს თავდაცვის კოლეჯის ყოფილი მკვლევარი გვერდებია საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა ვით რომ ხართ ჩვენთან ერთად. უნდა ვაღიაროთ, რომ თქვენი კომენტარი რამდენიმე წლის წინანდელ ერთ-ერთ ონლაინ გამოცემაზე ამოვიკითხეთ, რომელიც სწორედ პორტის მნიშვნელობას შეეხებდა და დღეს მინდა ყოველგვარი გამოძიების პოლიტიკური კონტექსტის და ასე შემდეგ გარეშე ვისაუბროთ თავად ამ პორტთან დაკავშირებულ პერსპექტივაზე, რომელიც საქართველოს გაუჩენს ახალ შესაძლებლობას. ერთი მხრივ ის, რომ კონტეინერების მიღების შესაძლებლობა იქნება უფრო დიდის და მეორე მაშინ, როდესაც საქართველოს არის ევროპისა და აზიის გზა გასაყარზე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში ტენდენცია არ იკლების პორტების მიმართულებით, იმიტომ რომ ბევრი სხვა გზას პოულობენ, შეიძლება თუ არა დაებრუნოს საქართველოს შესაძლებლობა. რას ნიშნავს ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის არსებობა საქართველოსთვის მომავალში? ცოტა წინ რომ გადავიხედოთ, თქვენი გადმოსახედიდან რამდენად მნიშვნელოვანია ის? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ანაკლიის პორტი არის თავისთავად წინ გადახედული, წინ გადადგმული ნაბიჯი თავის არსში, იმიტომ რომ ეს არა მხოლოდ ეკონომიკური პროექტია, რომელიც თავისთავად ეკონომიკურად მოუტანს საქართველოს ძალიან დიდ ბენეფიტებს, როგორც საქართველოს შიდა თვალსაზრისით, ასევე მისი საერთაშორისო მნიშვნელობის თვალსაზრისით. ეკონომიკას რო გავცეთ, ასევე არის გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური მნიშვნელობის პორტი, ძალიან მარტივად რო ვთქვათ, იმიტომ რომ დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის ჩვენ როცა ვლაპარაკობთ საქართველოს რაღაც ისტორიული როლის აღდგენაზე ან ზუსტად არც ვიცი რა ნიშნავს ისტორიული როლის აღდგენა, მაგრამ თანამედროვე პირობებში თუ ვილაპარაკებთ, ანაკლიის პორტი არის ის, რაც საქართველოს საკუთარი თავის რეალიზების საშუალებას მისცემს ევრაზიის თვალსაზრისით, როგორც ასევე მთლიან ევროპაში, ჩრდილოეთ ამერიკასთან. რატომ შეიძლება იყოს ევროპისთვის და აზიისათვის საინტერესო მაინც და მაინც საქართველოს გავლით და ამ პორტით, ღრმაწყლოვანი პორტით სარგებლობა? ღრმაწყლოვანით, იმიტომ რომ მეტი შესაძლებლობა ღრმაწყლოვან პორტს და შეუძლია დიდი მოცულობის ტვირთები მიიღოს. ამავდროულად აქ საუბარი არის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაზე, ასევე საუბარი არის ბატონი ხაზარაძეს ლაპარაკობდა იმაზე, რომ ამ პორტს უნდა ქონდეს თავისი კანონმდებლობა. ეს სანდობას გაზრდის როგორც ამ პორტის, ასევე ყველა ბიზნესის, რომელიც ამ პორტის გარშემო გაკეთდება. შესაბამისად და პლუს ამას უნდა დავუმატოთ საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ევროკავშირთან, ხო? დღესდღეობით საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გააჩნია ცხადია, მაგრამ ის არ არის ათვისებული, როგორც შეიძლება ის ათვისებული იყოს. შესაბამისად, ამ პორტის ტერიტორიაზე დამზადებული ან შესაბამისად რაღაც გადამუშავებული პროდუქტი, როგორც გავა დანარჩენ მსოფლიოში ან მინიმუმ ევროკავშირის ბაზარზე, ან შეერთებულ შტატებთან თუ გვექნება და იმედი მაქვს გვექნება თავისუფალი ხელშეკრულება, ვაჭრობის ხელშეკრულება, ამ ბაზრებზე სწორედ დამზადებულია საქართველოს ხოლგის ქვეშ. მინიმუმ ამით ვარ საინტერესო, რომ გვაქვს ეს ხელშეკრულებები, თქვათ ევროკავშირთან, იგივე ჩინეთთან. აქვს თუ არა ანაკლიის პორტს, ასე თქვათ, ალტერნატივა? რა მნიშვნელობის არის ის? ჩვენს როდესაც საუბრობთ ჩვენს სატრანსპორტო და სავაჭრო ჰაბად ჩამოყალიბებაში საქართველოს. აი რა მნიშვნელობის არის ამ პროცესში ანაკლიის პორტი? 25% არის 100%-დან ათვისებული შავ ზღვაში. ანუ ეს ტვირთების მიღება
მათი უზრუნველყოფა, რაღაც სერვისი. აქედან გამომდინარე საქართველოს კარგავს ძალიან დიდ შანსს, რომ უფრო მეტად დაიტვირთოს როგორც სტრატეგიული სამხრეთ კავკასიაში სტრატეგიული სახელმწიფო, მაგრამ ჩვენ ვუყურებთ მხოლოდ მერკანტილისტურად. რატომღაც თომას ჯეფერსონის ცენტრი იკვლევს ინტერდისციპლინარულად აღნიშნულ საკითხს, რომ ეს უსაფრთხოების პრიზმიდან ეს არ არის მხოლოდ თავისუფალი ეკონომიკური ზონა, ან ლოჯისტიკური ჰაბი, ან კლასტერი ტურისტული, ეს არის მშვიდობის ზონა, უსაფრთხოების ჰაბი, აკადემიური ჰაბი, შესაძლებელია მომავალ პერსპექტივაში, რადგან იქ არის მწვანე, ანუ green cities-ზე არის საუბარი, ასევე მოგახსენებათ, ეს არის ერთ-ერთი შესაძლებელია გახდეს მომავალში ობორის, ეს რასაც ქვია აბრეშუმის გზის, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც ხო არის 7 სარტყელი. აქედან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს შუა სარტყელი. თუ ჩვენ ამას სტრატეგიულად შევხედავთ, რადგან ეს არის ისტორიული მნიშვნელოვანი პროექტი და არა მხოლოდ რაღაც ინტერესი, მერკანტილისტური და ბიზნეს ინტერესი. არა, ეს არის სტრატეგიული სახელმწიფო ინტერესი. თავდაცვის მექანიზმი. ზუსტად აი მშვიდობის ჩვენ ხო ვართ ნეგატიური მშვიდობის ფაზაში, ომი რო არის, ეს არ ნიშნავს რომ მშვიდობა. ჩვენ ხომ უნდა გადავიდეთ პოზიტიური მშვიდობის ფაზაში. აქედან გამომდინარე, უსაფრთხოებას ებუნება მშვიდობა. ჩვენ გვახსოვს 2008 წელს, როდესაც როშენის ქარხანას ზუგდიდში რუსეთის შეიარაღებული ძალები მიადგნენ და როდესაც უკვე მოხდა რაღაც კომუნიკაცია, ისინი უკან გაბრუნდნენ. ესე იგი, ჩვენ თუ აქ თავს მოუყრით არა მხოლოდ აი თქვა ტვირთებს, არამედ იქ იმ ქალაქში განთავსდება, ასევე მომავალ პერსპექტივისთვის იყო ასეთი, რომ გაკეთდეს იდეა Silk Road University. მომავალი პერსპექტივის ამბავია, რა თქმა უნდა, ეს ხომ 9 ფაზისგან შედგება, შესაძლებელი ჩვენთვის არის 40-50 წელი ხანგრძლივი პერიოდი, მაგრამ ისტორიულად და სახელმწიფო ინტერესებიდან, უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ეს არის ძალიან მოკლე პერიოდი და რაც შესაძლებლობას მისცემს საქართველოს, რომ იყოს უსაფრთხო, იყოს განვითარებული, რაც რა თქმა უნდა, ბევრ ოპონენტს არ მოწონს, ოპონენტ სახელმწიფოს, თუმცა ჩვენი ინტერესები ოპონენტის სახელმწიფოს შეიძლება ერთგვარად აგრესიის შემაკავებელი ზოლი გახდეს სწორედ ამ ნაწილში. და ერთ-ერთი მექანიზმია ასევე ჩვენ ვიცით რომ ჩრდილოეთი მეზობელი როდესაც არ არის რამე პროექტში ჩართული, ყოველთვის პრობლემებს ქმნის. ამიტომ ყოველთვის მოგვარებულია ხოლმე სიტუაცია მაშინ და მშვიდობა მაშინ არის ხოლმე უზრუნველყოფილი, როდესაც ის არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი. როდესაც ერთადერთი არის მაშინ პრობლემებია, როდესაც ერთ-ერთია, მაშინ უკვე თანამშრომლობა რაღაც ისეთ პროგრესულ ხასიათს და მშვიდობიან ხასიათს იღებს. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს ჩართავს ინტერესების იქნება ჰაბი სხვადასხვა სახელმწიფოების, როდესაც აქ ვიღაც დაუშვათ ოპონენტ სახელმწიფოს მოუნდება რაიმე აგრესიის განხორციელება, აქ არ იქნება მას მარტო საქართველოსთან ურთიერთობა, აქ იქნება ჩინეთთან, ამერიკასთან, ევროკავშირთან, არაბეთის ქვეყნებთან და სხვადასხვა. ანუ ეს იქნება რაღაც ქოლგა უსაფრთხოების. ფინანსური ინტერესები ამერიკის მნიშვნელობა და როლი კიდევ ერთი განსაკუთრებული თემა, რომელიც მათ შორის ანაკლიის პორტის მშენებელთათვის იყო განსაკუთრებით გამოყოფილი. ამერიკის თქვათ წარმომადგენლობა, თუნდაც ეს იყოს ინვესტორი კომპანიის სახით, რას ნიშნავს საქართველოსთვის და რას ნიშნავს ამერიკისთვის, როდესაც ის გარკვეული, თუნდაც ერთი კომპანიის არის წარმოდგენილი რაღაც ტერიტორიაზე, რომელიც შესაძლოა ბევრ ან არც ისე ბევრ ფულს ხარჯავს ამ კონკრეტულ ინვესტიციაში. ცხადია, დღევანდელი ამჟამინდელი ვითარებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ამერიკული და ერთ-ერთი მსხვილი SSA მარინი იქნება, მსხვილი კომპანია იქნება პორტის ოპერატორი. ეს სტრატეგიულად ფინანსურადაც მნიშვნელოვანია, ეკონომიკურად სტრატეგიულადაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ახალისებს სხვა მსხვილ მასშტაბიან ამერიკულ ბიზნესებს მომავალ ურთიერთობებში. ეს ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია იმ თვალსაზრისით, რასაც ქვია შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თავისუფალ საავადმყოფო ხელშეკრულებაზე საუბრისას. ხო, ჩვენ ვიცით, რომ დღეს საკმაოდ აქტიურ დღის წესრიგში აყენებს თუნდაც საგარეო სამინისტრო ან ეკონომიკის სამინისტრო საქართველოს აღმასრულებელი მხარე ამერიკასთან საავადმყოფო ხელშეკრულებას, ამაზე ჩემს მეგობრებს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხატ პირადად საქართველოს საელჩოს თანამშრომლებს და თვითონ ელს ვაშინგტონში, იმიტომ რომ ერთ შესაძლებლობასაც არ უშვებენ ხელიდან, რასაც ქვია წინ წაწევა ამ დღის წესრიგის. შესაბამისად, ანაკლიის დონის
პროექტში ამერიკელი ბიზნესების და შესაბამისად ამერიკული დიპლომატიის დაინტერესება ნიშნავს ჩვენს უსაფრთხოების კალათაში კიდევ დამატებით ბენეფიტებს. პრემიერი ამბობს, რომ ბოდიშფექა რომ აუცილებლად ექნება საქართველოს ღრმაწყლოვანი პორტი და ბოლო კვირების განმავლობაში ჩვენ ვნახეთ, რომ რამდენიმე კომპანიამ დაანონსა, კიდევ ორმა კომპანიამ დაანონსა, მათ შორის ღრმაწყლოვანი პორტის გაკეთება. რატომ უნდა იყოს მაინც და მაინც ანაკლია და რატომ არ შეიძლება რომ ყველა ის ფუნქცია, მათ შორის ინტერესი საერთაშორისო მსხვილი კომპანიების, დიდი სახელმწიფოების წარმომადგენლობა იყოს, თქვათ, სხვა მიმართულებით და მეორეს მხრივ იყოს იგივე პოლიტიკური შემაკავებლის როლის შემსრულებელი ეკონომიკური მნიშვნელობის მიღმა. ორივე მინდა რომ ამ კითხვაზე მიპასუხოთ. ანაკლია უნიკალური იმიტომ არის, რომ ანაკლია ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიასთან არის. ანაკლიას აქვს პლუს დამატებითი ძალიან დიდი როლი მომავალი ურთიერთობების დამყარებისთვის კონფლიქტის ორ ხაზს მიღმა, ხო? ოკუპაციის ორ ხაზს მიღმა. შესაბამისად, ბატონო ხაზარაძემ აღნიშნა ეს, რომ იქ ოკუპირებული ტერიტორიიდან ბევრი ადამიანი არის დღესაც დასაქმებული. მე ვფიქრობ, რომ ამას უფრო მეტი პოტენციალი მომავალში ექნება, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, რომ ოკუპაციის ხაზის მეორე მხარეს უნდა ვარჩევოთ, რომ საქართველოს პროგრესი აქვს, ან ეკონომიკური შესაძლებლობები მეტია და ადამიანებს უნდა გაუჩნდეთ მომავლის, ასე ვთქვათ, პროგრესული ხედვის და მომავლის განცდა, კარგი მომავლის განცდა, შესაბამისად მსგავსი ტიპის პროექტის განხორციელება არის უაღრესად მნიშვნელოვანი ყველა გაგებით. ხო და ზედმეტი ალბათ არ იქნება, ხო? ანუ ამაზე საუბრობთ, რომ ჭირდება თუ არა ქვეყანას 2 ან 3 ღრმაწყლოვანი პორტი. არა, თავისთავად ეკითხო, ხო პასუხგაცემული. ძალიან კარგი იქნებოდა ბევრი კონდეს და ყველა იყოს ათვისებული, ხო? შესაბამისად, როგორც ევროკავშირის რადარზე დღეს ჩვენ თუ ლაპარაკობთ იმაზე, რომ რაღაც ევროკავშირის ქვეყნებმა დაეხმარონ საქართველოს, ან შეერთებული შტატებმა დაეხმარონ საქართველოს, ჩვენ მსგავს პროექტებს როგორც გადავყავართ აბსოლუტურად სხვა ფაზაზე, გადავყავართ იმ ინტერესთა ფაზაზე, რასაც ნიშნავს თანაბარწონიან სახელმწიფოთა შორის ბიზნეს ურთიერთობები, ხო? შესაბამისად ჩვენ არ დაგვჭირდება იმ ლექსიკონის საუბარი, რასაც ქვია დაეხმარონ საქართველოს, მათ უნდა ქონდეთ აბსოლუტურად ზრდადი და მაღალი ინტერესი საქართველოსთან ითანამშრომლოთ. არ მხოლოდ დახმარება, საქართველოს უნდა შეეძლოს სხვების დახმარება რაღაც ეტაპზე. ბატონ თორნიკე, თქვენ იმავე კითხვაზე მინდა პასუხს მიღება, თუ კი არის შესაძლებელი რომ სხვა პორტები აკეთეს თავის მხრივ, რაც მეტი იქნება უკეთესია, რაც მეტი შესაძლებლობა იქნება ქვეყანას უკეთესია, მაგრამ რატომ არ შეიძლება ყველა ის ფუნქცია, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, დაიკისროს სხვა პორტებს, სხვა თქვათ რაიმე ინფრასტრუქტურულ პროექტებს? ვფიქრობ, რომ თვითონ გარემოც, ანუ გეოგრაფიული გარემოც გვაძლევს იმის საშუალებას, უფრო ადვილად მივახციოთ იმ პროექტის აღსრულებას, რასაც ქვია ანაკლიის პორტი და მომავალში ეს მარტო იცით რა ხდება? ძალიან საინტერესოა, რომ მხოლოდ პორტი არ იქნება აქ. აქ უნდა იყოს, ანუ ეს არის 4 კილომეტრში არის იმ ზონასთან, რასაც ქვია კონფლიქტური ზონა, იმ ოკუპირებულ ტერიტორიასთან, აქ არის სტრატეგიული დანიშნულებაც და თვითონ დემოკრატიული თანამეგობრობაც დაინტერესებულია, რომ სოფლიოში ნაკლები, მით უმეტეს უკვე შემცირდა 90-იანების შემდეგ კონფლიქტების რაოდენობა, მაგრამ ისინი არ არიან კმაყოფილი ამ რეალობით და აქედან გამომდინარე ეს არის მოცემულობა, ეს არის საშუალება, რომ დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის შეიქმნას ისეთი პლაცდარმი ეკონომიკური ბიზნესის და ჯანსაღი გარემო, სადაც ისინი უფრო მეტ მოგებას მოკლე ვადაში შეძლებენ და არა ვთქვათ 1-3 თვეში, 2 თვეში, შეიძლება 2 კვირაში ესა თუ ის პროდუქცია და ასე შემდეგ ლოჯისტიკის ხრიდან და გაგებიდან გამომდინარე, უფრო შეზღუდოს და უფრო მალე მომგებიანი და უფრო ეფექტური გახადოს ამ პროექტმა მათი ბენეფიტების მიღება. აქ არის ეს ინტერდისციპლინარული ზუსტად იმიტომ არის, რომ აქ არის როგორც უსაფრთხოება, ეკონომიკა, ამიტომ კონსოლიდაცია უნდა მოხდეს ბიზნეს სექტორის, სახელმწიფო სექტორის, არასამთავრობოების, რომ ეს პროექტი მივიდეს ბოლო დარწმუნებული რომ ამ პროექტს აუცილებლად წარმატებული მომავალი ექნება. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თორნიკე შურბოლაია, პროფესორი ამერიკაცოდი და თომა ჯეფერსონის კვლევის ცენტრის დამფუძნებელი და ზვიად აძიმბაია საერთაშორისო უსაფრთხოების სპეციალისტი ნატოს თავდაცვის კოლეჯის ყოფილი მკვლევარი იყვნენ საქმიანი დილის